ავადით საფუძვლებში და მაინც ისტორიული ფონდივეც თან გავაფერავს და ავადით ყველა თარგმანი. Უცბო ისტორიაში ან ისტორიას გადავხედავ, იქ ყოველთვის რაღაცა პერიოდს თავისი ენა ქონდა და გავხედავ ეს თემოსული დღეს ეს ხატები გავხედავ უფრო ძველ. რაც ჩემთვის პარალელური მოყოლა. Განფენაში მონაწილეობას იღებენ ზაქარია შიოშვილი, რომელიც ფრესკების მხატვარი და ნინო სეხნიაშვილი თანამედროვე მხატვარი. Განფენა არის ძველი ქართული და სომხური მინიატურების რემინისცენციები, ასევე ფრესკების ასლები. Განფენის აზრი იყო მხატვრებს ეხსნა თუ როგორ შეიძლება გაიმართოს დიალოგი ძველსა და თანამედროვე ხელოვნებას შორის. Თარგმანი თვითონ სახელი წარმოვიდა იმედისაგან, რომ თარგმანი ქართულად და სომხურადაც ნიშნავს თარგმანს. Და გარკვეულწილად აქცენტი გავაკეთეთ იმაზე, რომ ქართული და სომხური კულტურები თარგმნელობითი კულტურებია, ძალიან დიდი რაოდენობით ინფორმაციას, ლიტერატურას, სამეცნიერო მასალას თარგმნიდნენ იმისათვის, რომ გაემყარებინათ საკუთარი კულტურული იდენტობა. Საერთოდ ქრისტიანული მხატვრობა რაღაც ფორმით ერთმანეთს გავს ძალიან, მაგრამ აი აქ განსხვავება ფორმაში არ არის, ნუ შინაარსი კი რა თქმა უნდა, მაგრამ ფორმასთან არანაირი ეს არ აქვს, ზუსტ ინდივიდუალურია. ერთი წლის წინ, როდესაც პირველად მოხდი ერევანის ხელნაწერთა მუზეუმში მატანადარანში, მივხვდი, რომ მინდოდა მუშაობა და შესწავლა ამ ხელნაწერების და პრინციპში ჩემ კითხვას ავით, რომ შეიძლება თუ არა გამოვიყენო ეს ჩემ ნამუშევრებში ეს მასალა და როგორ შეიძლება თქვა ტრანსფორმირდეს ეს ძველი ხელნაწერები და მინიატურები ჩემ შემოქმედებაში. Და შემდეგ ერთი თვე, უკვე ერთი წლის მერე მოხდა ისე, რომ ერთი თვე შემეძლო მატენადარანში მემუშავა და შემესწავლა ეს ხელნაწერები და დავიწყე ასლების კეთება მინიატურების და ეს იყო ჩემთვის რაღაც ამოცანის გადაწყვეტით, იმიტომ რომ არ მინდოდა რაღაც შემოქმედებითი, მინდოდა ყოველთვის ჩემი მიზანია, რომ დოკუმენტაციასთან იყოს ახლოს და არა ფიქცია. Da, da, uite, aslebi schete, bada, e cu ძალიან საინტერესო ის, რომ aslebi, როგორც უფრო კავკასო აკეთები, mașina ძალიან შემოქმედებითი იყო და mașina სულ სხვა შედეგი მიმდინარე განსხვავებულია. Მაინც ჩემია ეს ნამუშევრები, მოხედავთ ისე, რომ ძალიან მაგრა გზნობდი იმ ხატვარს, ის ასლსაც ვაკეთებ და პრინციპში ეს ბოლოში გამოფენა გამოვიდა მაინც ხატვარზე და არა თქვა ქართულ და სომხურ მინიატურებზე მე ესე მგონია.